Mikro საშუალო და აგრო სესხები დამწყები და მოქმედი ბიზნესისთვის, სარემონტო და სამომხმარებლო სესხები, ვალუტის გაცვლის ოპერაციები, გზავნილებისა და კომუნალური გადახდების მომსახურება და ასე შემდეგ. Mikro საფინანსო ორგანიზაცია კრისტალმა მორიგი ფილიალი ახალციხეში გახსნა. Როგორც Mikro საფინანსო ორგანიზაცია ორიენტირებულია მცირე სესხებზე, არსებითად ჩვენ გავცემთ აგრო სესხებს და მცირე ბიზნეს სესხებს, ასევე სესხებს ბიზნესის დასაწყებად და აგრომეურნეობის წამოსაწყებად. გვაქვს ასევე 0%-იანი განვადება და განვადება აგროტექნიკისთვის და აგროსაშუალებებისთვის. ახალციხეში გახსნილი ფილიალი უკვე 30-ია ქვეყნის მასშტაბით. კრისტალი ახალციხის ბაზარზე აქამდეც არსებობდა მცირე ოფისით. წარმომადგენლობის გაფართოება წარმატებულმა მუშაობამ გამოიწვია. ახალციხის ფილიალში ამ ეტაპზე 9 ადგილობრივია დასაქმებული. ფილიალში განმარტავენ, რომ მომავალში გაფართოებას გეგმავენ. ამ ეტაპზე გვემსახურება 4 საკრედიტო ექსპერტი, რომელიც იღებს განაცხადებს. ამუშავებს შესაბამისად მე ხდება ინფორმაციის გადამოწმება და სესხის გაცემა. ყავს ერთი მოლარე ოპერატორი, რომელმაც გაუმარტივა აქ მომსახურება კომპანიას, იმდენ რომ ადგილზე ხდება უკვე გაცემული სესხის თანხის უკან დაბრუნება. ყავს ესე ვალუტის გადაცვლა, ყავს ესე სალომარდო მომსახურება. სალომარდო მომსახურება გითხრათ საკმაოდ იდეალური პირობებით, ასე ვთქვათ, ყავს სალომარდე მომსახურება სესხის დაფარვის გრაფიკით. ფილიალის გახსნას ორგანიზაციის თანამშრომლებთან ერთად ახალციხის მერიის წარმომადგენლები და მომხმარებლები ესწრებოდნენ. მომსახურეობა მაღალ დონეზეა, ყველანაირი წესის დაცვით, კლიენტის ბიოგრაფიის შესწავლით. Ну, ამას მივესალმები, რა თქმა უნდა, და მე მინდა კრისტალ ბანკს უსურვო წარმატება, მობრძანება ჩვენ ქალაქში, ეს ჩვენთვის ახალია. Да მეტი გაფართოება და მეტი მომსახურეობა და მეტი კლიენტების მოზიდვა. Микросафинансо организация Кристалли წარმოადგენს დინამიურად მზარდ ადგილობრივ микросафинансо ორგანიზაციას, რომელიც თავისი საქმიანობით ხელს უწყობს микро და მცირე ბიზნეს სექტორის განვითარებას საქართველოში. კრისტალი საქართველოს ბაზარზე სხვადასხვა მიმართულებებით გამოირჩევა. ჩვენი ხელშეკრულება არის ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე. ჩვენი პროდუქტები არის კლიენტებისთვის მისაღები, გამოირჩევით პროცედურების სიმარტივით, ასევე გამოირჩევით ბაზარზე იმით, რომ გარდა ინდივიდუალური შემოსავლებისა, ვითვალისწინებთ საოჯახო შემოსავლებს და შესაბამისად ჯამური შემოსავლების საფუძველზე შეუძლიათ ჩვენგან კლიენტებს აიღონ სესხი. მთელი საქართველოს მასშტაბით ასევე გამოირჩევით იმით, რომ გვაქვს საუკეთესო სავალუტო კურსები. კრისტალი საქართველოში რეგისტრირებულ 61 დაწესებულებას შორის სიდიდით მეორეს მიკროსაფინანსო ორგანიზაციაა. მისი ფილიალი ახალციხეში, შალვა ახალციხელის 3 ნომერში მდებარეობს.